Bize bir tüy ismi var. Elim yolum sadırız. Albam jamet sahibi işi. Girmanı bu Amerika oldu. Alıp sağmak istiyor programımıza. Zaryan Mikhail Dres Kuentan Ertad var. Martalya Girmanı İdil. Magram online Mayıs Kuentan Ertad var. Dağılı bir tertiz listin. Baton Girgi Hubuğa. Sakırtılış konu prezentasiya. Sahibi izganatıla biz prinsip işe sakıp da. Sonra da başın gada uçgutarım. Meçüz avutsila bakımım konu da sahibi studenti statusu. Da maz şemde kalıt gira tutumun da birom. Ak çabarı bit savuk etese gada uçgutileba mevire. Tretz Mikhari Arom sahibi aromat genlebs ertoplu ve çekut Kavisa uprat potansiyel student apps ve daha interesebul pirebs kavisin at kvala saçıro informasiya rogor şeyizleba miyigo germen ulikan atleba sakartolodan kavus rolat. Bir saşoğlu basa samcira dizleba sahibi de alta brejiz kooperatsiya. Çeme kolege bu kavisa uprat rog... Potişit etmik ori harvesi. Tur tuar asnişnus. Ayıha ismiski. Stavleba da asa şemdek. Да, мы с тобой в посуху им пару китхов, сразу же будет цесси. Я китхов, мы студенты, там сразу так вам это тушим, дугам, это как не будет. Там это будет китхов, и сиям, мы не будет кипосухать. Рогорц и цвет, что они большие стали бы хорцил, дабы реалу проект, дабы так путь на бейт, Рогорц сказал бы, он меня тем, это так цена, стали бы с принципом, мой цав сам считал, что есть теория, практика, да там всяк мы были. Родесет стало сицхепт, что они большие, так и нам удрулот, и цхепт струга на пукаце, мушал бы с ромилими компаниями, да ра теория сет стало бы университет, чисто ради мысу, а хорцил, дабы сам сахуши. Արսեղուլի սագնեպիտան, դկեն ռոգործ պոտենցիոր ստուտենտ էպս պերիոդուլատ կեքնեպտ դասացարի ռոգործ էր պերատապի դավոլեպի սախիտ, դա ասամետ կեն կեքնեպտ դավոլեպարում շեի մուշավոտ պրոյեկտիր ամարից Tukhan kompaniya shi gaqolebat biznes mentori, egret zodaguli supervizori, ramagali ziknebat tukhani sastalo gidin teli magistraturis ganmalu bashi. Rodesats daiqlebs stalas, tukhans biznes mentor tan ertad sheimushavebs da moipikrebt proekts, rameli tsuna ganakhortsialot 2 tsilis ganmalu bashi. Da titul seminarsa da saganze radavolebasats miigebt, matgan meti tseli unda muargot tukhans proektebs. Akidan gamodinare tituluri davaleba, rats gezlevat, aris praktikaze orientirebuli da emsakhureba imas, rom 2 tsilis shemdgom tukhan uke mza proektebi kondet da shesabamisat kompaniamats gaumjobesos sakmianoba tukhan ertad. Rogori unda iqos es proekti. Proekti sruvlat unda iqos orientirebuli kompaniis sakmianobaze. Shesazlo studentebs, romlebits Mercedes-Benzshi mushaoben, kondet proekti, romelits ekhoba elektromankanebis gaumjobesebas. An studentebi, romlebits mushaoben Deutsche Bankshi, sheimushaoben proekts, romelits ekhoba reportebis automatizatsias, an finansuri teknologiebis danergvas, chatbotebis integrirebas da ase shemdeg. Moklid rom tvkat აღნიშნული პროექტი უნდა შეიმუშაოს თქვენს ბიზნეს მენტორთან ერთად იმის და მიხედვით, რა სჭირდება კომპანიას, რა ღირებულება შეგძლიათ მოუტანოთ თქვენს ორგანიზაციას და ასე შემდეგ. შესაძლოა ეს არ იყოს მაინც და მაინც კონკრეტული პროექტი ან კონკრეტული ახალი ტექნოლოგიის დანერგვა, მაგრამ იყოს თუნდაც ბაზრის კვლევა, რასაც აგიხსნით ჩემს მაგალითზე, რომ უფრო მარტივად გასაგებიც იყოს. Როგორც აღნიშნა, მე ვსწავლობ საიბიში და ამავდროულად მუშაობ თავად შტაინბაისის უნივერსიტეტში ინოვაციებისა და საერთაშორისო პროექტების გუნდში. ჩემს ბიზნეს მენტორთან ერთად შევიმუშავებთ კვლევის იდეა სახელწოდებით საიბის სერვისების დანერგვა საქართველოში, რისკები და შესაძლებლობები. ამ კვლევის ფარგლებში უნდა გამოვიკვლიოთ შტაინბაისის უნივერსიტეტის რა კონკრეტული სერვისები იქნება საინტერესო საქართველოს ბაზრისთვის, ან ვისთან შეგვიძლია თანამშრომლობა, რა ახალი პროგრამები იქნება გამოსადეგი სტუდენტებისთვის და ასე შემდეგ. Და რა საგნებს ვაქციორ ყველა საგნის დავალება, ასე თუ ისე მეცილად უნდა მოვარგოთ ჩემს პროექტს და აქედან გამომდინარე ძალიან მიმარტივდება ამ პროექტზე მუშაობა, რადგან ყველაფერს ყველა ნაწილს ვაკეთებ ნაწილ-ნაწილ ჩემს ბიზნეს მენტორთან პარტნიორობით. Რაც შეეხება საგნებს, ეს არის ყველაზე ხშირად დასმული კითხვა. ჩვენ გვაქვს ცოტა განსხვავებული სისტემა და განდრიგი. საგნები არ გვაქვს ყოველკურეულად. სემინართა უმეტესობა არის სულ რაღაც ორდღიანი, სამდღიანი ან ერთდღიანი. პირობითად პროექტების მენეჯმენტის საგანი არის ორდღიანი, ტარდება დილის 9-დან 6 საათამდე და ამით სრულდება აღნიშნული საგანი. თუმცა გვეძლევა დავალება, რომელიც კონკრეტული დედლაინის ფარგლებში უნდა შევასრულოთ და ამის ფარგლებში არ გვაქვს არც ქვიზები, არც სტანდარტული შუალედური გამოცდილება. Tabi aramet kulebebi, davalebebi de ase şemdek, romusat konkretuli deadline yakus, konkretuli deadline yakus. Rahat şeyhebe, dat urtuaz, xşirat kuk itxebi anko beren, zine çiro mat evad yaz, avlis prozesi da var, mugat kulut rom, zalian martivi yaz, avlis prozesi, rat kumam da, მოიტ ხავს დიდ შრომას. მიხედავთ იმის რომ საგნები ყოველდღურად არ გვაქვს გვძლება ისეთი დავალებები, რომლებიც უნდა განვახორციელოთ ნაბიჯ-ნაბიჯ. თუ ყოველდღურად ვერ შეძლებთ მუშაობას, ყოველკურეულად მაინც უნდა გქონდეთ რაიმე პროგრესი, რომ რეალურად კონკრეტული შედეგი დადოთ 2 წლის თავზე და კომპანიას მოუტანოთ რაიმე ღირებულება.
გარდა ამისა, შტაინბეისის ლექტორები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ჯგუფურ სამუშაოებს, შესაბამისად ინდივიდუალური დავალებების გარდა თქვენ გადანაწილდებით სხვადასხვა საგნის ფარგლებში, სხვადასხვა ჯგუფში და იმუშავებთ თქვენს კურსელებთან ერთად და ქულებს იღებთ არამხოლოდ თქვენ მიერ შესრულებული დავალებით, არამედ რამდენად გუნდურად მუშაობთ, ან რამდენად შეხვედით ინტერაქციაში კურსელებს. Тогда рандомно მოგვსმინეთ მათ დავალებებსაც, რამდენად გაუგზავნოთ უკავშირი და ასე შემდეგ. ფულების დახლობით 20% მოდის ეგრეთ წოდებულ peer review-ზე, ანუ თქვენ როგორ აფასებთ თქვენს კურსელებს იმით და მიხედვით. რადგან კურსელებს შევეხეთ, აქვე მინდა ვახსენო, რომ საიბის სტუდენტები დასაქმებულები არიან საკმაოდ მაღალ პოზიციაზე, სოფლის ისეთ წამყვან კომპანიებში, როგორიც არის Porsche, Mercedes, Allianz, Bosch და ასე შემდეგ. შესაბამისად, ის network-ი და ის ბიზნეს კონტაქტი, რასაც შეიძენთ საიბისთან ურთიერთობით, არის ნამდვილად შეუფასებელი. ჩემ გარშემო ყოველდღურად ხვდები იმ ადამიანებს, რომლებიც რეალურად მომავლის ლიდერები არიან, ხვდები ადამიანებს, რომლებიც კურირებენ თუნდაც Mercedes-ის ახალი მოდელების გამოშვებას, ან მონაწილეობას იღებენ ინოვაციურ, რევოლუციურ გადაწყვეტილებებში, ტექნოლოგიების სფეროში და ასე შემდეგ. შესაბამისად, საიბიში სწავლა არ არის მხოლოდ თეორია და პრაქტიკა, არამედ ეგრეთ წოდებული ძალიან დიდი community, რომელიც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ჩვენი სამომავლო განვითარებისთვის. და ბოლოს რეგლამენტიც რომ არ გადავაჭარბო, მინდა ვახსენო ძალიან კარგი შესაძლებლობა სტუდენტებისთვის, რასაც საიბი გვთავაზავს. თქვენ გეკნებათ რამდენიმე სემინარი პერსონალური განვითარების შესახებ. პირველ სემინარზე დაადგენთ რა კომპეტენციები გაგაჩნდათ და სემინარიდან სემინარამდე პროფესორებთან, ლექტორებთან და ბიზნეს მენტორებთან ერთად მუშაობთ ამ პერსონალური კომპეტენციების განვითარებაზე. ამით, რა თქმა უნდა, თქვენ თავადაც ვითარდებით და ამავდროულად არგებთ კომპანიასაც, ვინაიდან ზუსტ სწორედ იმ უნარებსა და კომპეტენციებს იძენთ, რაც სჭირდება კომპანიას უკეთესად მუშაობისთვის.